მოგესალმებით, ალექსანდერ ფოქსის შემდეგი ნაწილით, მე-13 ნაწილი გვაქვს დღეს უკვე. როგორც ხედავთ, გვაქვს მატჩი ლივერპულთან, ყველაფერი გადაწყვეტილია ჯგუფში, სავარაუდოდ, როგორც მახსოვს, მე კი ბატონო პირველ ადგილად გავდივართ ყველა ვარიანტში, უბრალოდ ლივერპულმა თუ ვერ მოიგო და იქ ლოკომოტივმა ბრიუგეს მოუგო, მაშინ ლივერპული გავა ევროპა ლიგაზე სავარაუდოდ. Ну, რაღაც ეგეთი მოხდება, მოკლედ, ესე იგი მოგება უნდა იუვენტუსთან ლივერპულს. ნახოთ, გავიდეთ, ვითამაშოთ, იმიტომ რომ ცოტა დაღლელია ჩვენი ფოქსი. ნახოთ, რა იქნება. იტალიაში ამაჩი მე რავი ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ რა შეიძლება ბევრი გურთი შეაგდოს ფოქსმა დარწმუნებული ვარ თქვენს ეგრე გინდათ. წვიმიანი ამინდი და ჩემპიონთა ლიგა მშვენიერია. ხო, მეგობრო, რა შეიძლება მალე ვეცდები, რომ 2-3 ვიდეოში უკვე გავიდეთ ბოლოში, ანუ ლიგაზე გავიდეთ ბოლოში, სეზონის დამთავრდეს და ალბათ იქვე დამთავრდება ალექსანდერ ფოქსის კარიერა. გეტყვით რატომ? იმიტომ რომ უკვე ზაფხულია, მალე გამოცდები მაქვს რაღაც და ანუ ძალიან დროში დავიწვევი და მე ძალიან გაიწელება, ეგრე არ მინდა და არ მინდა რომ მოხდეს, მაგიტო ერთ სეზონში მინდა რომ უკვე ჩავატიოთ ეს ამბავი, თუ მოვიგებთ ლიგას და იქ სერია ას იქნება იდეალური, იმიტომ რომ არც ისე არ მინდა რომ უკვე დასრულოს. მე რა თქმა უნდა სექტემბრიდან ან ოქტომბრიდან უკვე FIFA 22-ში დავიწყებთ ახალ კარიერას, მოკლედ აი ესეთი გეგმები გვაქვს ჯერჯერობით, რა ნახეთ როგორ გამოვა. რა თქმა უნდა, თუ ლაიქები შემცირდება და ნახვებიც იქვე მოჩება კარიერა, ანუ შემდეგ ვიდეო აღარ გამოვასწრო, რომ ეხლა ვიდალაიქეთ ვიდეო და გამოიწერთ აქეთ როგორ გამოწერული. მოდი დავიწყოთ მარე მატჩი აქ ჩემთან ლიგის სიმის მოსვენას, მეც მოვასწროთ წესით. რონალდო იწყოს მატჩს. შეიძლება კაი მომენტი გამოვიდეს, ეხლა ფოქსია რობერტსონის წინააღმდეგ, ნახოთ რა გამოვა. რაზე გვაზის ასე რომ დისტრიბუცია არ არის. შარტოს მოთხოვოთ ბურთი, მოთხოვეთ რონალდო გეხსნება, მიცოთ რონალდოსაც. კარგ პასებს თამაშობს ახლა იუვენტუსი, ნახოთ რა გამოვა. დარტყმის საშუალებას არ გაძლევენ, არ გაძლევენ. მოდი ამოვიდეთ ბურთიანად. აი ესე გავშალოთ. ლოდი ცოტა ცუდი პასი იყო რონალდო, შეუულია დარტყმა 11-მეტრიანი. 11-მეტრიანი რონალდო გამოიმუშავა იცის ამ კაცმა. ეს ამბავი ისე დამიწერეთ როგორ გონიათ რეალურ ცხოვრებაში. იუვენტუსი ლივერპულის წინააღმდეგ როგორ დასრულდებოდა? სამი ძალიან დამაინტერესებდა ეგ მატჩი. Ну, კი ბატონო. ალბათ კი ბატონო. ხო, ამ მატჩს მე ბუცები შევცვალოთ, რომ ნახო როგორ ჩვენაერ ბუცები აქვს. ასე რომ შევცვალოთ ეგეც აუცილებლად. რონალდო თავად შეასრულებს და იმედი მაქვს ეხლა გაიტანს. წინა 11-მეტრი ვერ გაიტანა, როგორც გახსოვთ. შეაგდო, რა თქმა უნდა, რონალდო შეაგდო. 1-0 დაწინაურდა იუვენტუსი. Ну, რავი, ცუდ ფორმაშია ლივერპული. რა მაინც უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ბრუგეს ვერ მოუგო თუ არ ვცდები თუ ხო, ну, ლოკომოტივს ვერ მოუგო, ბრუგეს მოუგო, გონი, ну, არ ვიცი. და ისევ ეს პრობლემა ვისკა არის კაპიტანი. კომენტარო რამდენიმე დავიწერა შეიძლება, იმიტომ რომ ლიცენზია არ აქვს იუვენტუსს. Ну, არ აღონია რომ მაგის პრობლემა იყოს. არ აღონია. Ну, кайф რონალდო შეაგდოთ სანახავი, არაფერი აღარ ამ. მეორე გოლია ჩემთან ლიგაზე რონალდოს. ჩაჭრა ხა ფოქსმა ძალიან კარგად პასი გააყოლა ვისკას და ვისკა ალბათ აქ ამის იზამს. ესეც რამეს არ ველოდი ნამდვილად, მე მგონა კარში წავიდა და არ წავიდა კარში. აქ ისე არავინ არ ახსნებოდა, უბრალოდ უნდა წასულიყო და დაერთა, მაგრამ ესე არა. კაი, მოდი გავახსნათ. კუთხურიდან უკვე კუთხურებზე ვთამაშობთ ხოლმე. კარგად ითამაშა ხა ფოქსმა, მოიგო ბურთი და არტურს გადააწოდა, მაგრამ ნუ შენელდა შეტევა. გადავიტანთ მოდი ფლანგზე, ვისკა ისევ, ვისკა გახსნები. მოძრაობა ფოქსის. აი, საჯარიმოსთან ძალიან ჭიდროდ განან და ეგაა რომ მომენტებს ვერ ვქმნით, მაგიტო. მე რომ დაკარგა ეხა ბურთი, ისევ იგივე პრობლემის გამო მეც ვერ მოასწარი. აქვს მომდი კარგად. დაიკარგა ბურთი. დასლო პრონახვარი ლივერპულს და არაფერ გამოდის მომენტიც. არ ხონიათ ეხა პირველ ტაიმში. რა ვიცი, დიად იუვენტუს არ ჭერდება მოგება როგორც გამონებით, მაგრამ ვერ თამაშობს საერთოდ. საერთოდ თამაშობს ლივერპული. აი, იუვენტუსს არ ჭირდება მოკლედ ლივერპული ვერ თამაშობს. მოკლედ ბარსელონა იგებს ნაპოლისთან, გასაკვირი არ არის. აიაქსი იგებს, სიტი იგებს, დორტმუნდთან ხუთა შორის. ლესტერი ატლეტიკო 1-1-ია. Ну, там შეიძლება ის დიდად არ მაინტერესებს. წავიდა მე უნდა ხარ ის ვითამაშოთ. საღებათო მომენტი და აქ ფირმინოა, ხო? გაათანაბრა ანგარიში. ჩვენ რო თამაშა, უნდა თქვა, ჩვენ დაცვა ჩავარდა აშკარად, აქ საჯარიმოში შეხედეთ რა ხდება უბრალოდ, რასაც უნდა იმას აკეთებს. ცეც ყოველდღე თამაშა, არავინ არ დააზღუნა მცველი. ჩვენიერი, 1-1, ჩვენიერა ლამაზი გოლეთანა ძალიან ფირმინო. 1-1. აქ ვისკა გაყავს ჩვენ წურთანს, გამოდის კულუსევსკი სავარაუდოდ.
საკიბათო მომენტი და ჰენდერსონი 2-1 2-1 ველო ცოტა შორის ლივერპული ხო ძლიერად თამაშობდა мотиваცია აქვს ბოლო-ბოლო არ გავარდნენ ლიგიდან შვენიერი გოლი შვენიერი გოლი უნდა თქვა აქ ორი მცველი ერთმანეთს რატო იყოს წამდგენა არ მაქვს და აქ სურცი არის რა თქმა უნდა ჰენდერსონმა კარგად შეასრულა პირველი გოლი ხო ალბათ კი ბატონო პირველი გოლია ჩემთვის ლიგაზე ძალიან მნიშვნელოვანი გოლი გაიტანა ეხა ლივერპულისთვის მოდი გავაგზავნოთ ჩვენ იქნებ აი მეორე ტაიმში ესე მომენტები არ გვაქვს საერთოდ ამოვიდა ლივერპული ძალიან წინ ასე რომ მომენტები არ გვაქვს კარგად გავითამაშეთ აი რონალდო დამიგვიანა ეხა ასე თორე 1-1-ზე შეეძლო გავიყვანე კედელი გავითამაშეთ იდეაში კედელი უნდა გავითამაშა მაგრამ ნუ არ მოხვდა პასი აი გავითამაშეთ რონალდო დარტყმა ასისტი ფოქსის აი ჩვენ მივეცით შეაგდო 2-2 ცოტა დასანანი ეხა სიმართლე გითხრათ იუვენტუსს მოგება არ ჭირდება და მერე თუ რამე ლივერპული ვერ გადის ნუ მარა რონალდო შეაგდო შენერი შეიძლება გავითამაშოთ, ნუ თქვათ. ფოქსი და რონალდო ფონზე ნახვთ გოლი, სრულმოძრაობა ფოქსის, პასი. ნახთ რა გათამაშება იყო ეხა ეს ტიკი ტაკას მაგვარი. ნუ რონალდო რა თქმა უნდა აღარ გააფუჭა. წმოლა დაარტყა. დუბლი რონალდოს. აი ესეც რონალდოს ემოცია. კარგი ბურთი ჩაჭრა ხა ფოქსმა, ნახოთ რა შეტევა გამოვა 93 წუთზე. ჩაწოდება ცდი რონალდოზე, რონალდო! აგარა ჩაწოდა ისე ფოქსმა. რონალდომაც ცუდად არ დაარტყა ნამდვილად. ნუ ვირჯილს აჯობა თავზე. ხო, ალისონი ალბათ აიღებდა ამას. კარგი შეტასულიყო. ისე ჩანს. რონალდო გაყავს, ცუდად დიბალა გამოდის. დარტყმა და 3-2 99 წუთზე ჟოტამ შეაგდო წინვალად მოიგო კუთხურზე და ბრავო ბრავო 3-2 ო ალისონი აი ეს ემოციები აღარ მინდა უკვე სავარაუდოდ გავდნენ ჩემპიონთა ლიგაზე ნახოთ რა მოკლეთ როგორ იქნება ხა არ მახსოვს არ მახსოვს რა ანგარიში არის უბრალოდ რა ხდება და სულა მატჩი 3-2 ლივერპულის გამარჯვებით არ იყოს უდი მატჩი დაისახურეს გამარჯობა ნამდვილად. მეორე ტაიმში ძალიან კარგი თამაშეს, მოგეთქვათ თქვათ ეგეც. პირველ ტაიმში ცოტა მომენტი არ ქონიათ, მეორე ტაიმში ფსკნავლეთ. ესე იგი, 8-6 მიიღეთ შეფასება, 1 ასისტი გავაკეთეთ, მეტი ისეთი არაფერი გქნია. მაგრამ თქონდა მიხარია, მოდი ნახოთ რა მოხდა. ატლეტიკო ლესტერი 2-2, ბარსელონა მოიგო, მეტი არაფერი ნახე. გასულ ნახავთ ყველა ჯგუფში ვინც გავიდა. მოდი მეგობრებო, შევცვალოთ ბუცები. ჩვენ ფეხბურთელს, იმიტომ რომ რაღაც ანისია. ყველა საერთანერი ბუცები აქვთ. რამისე დავაყენოთ? იმედი მაქვს, ეს ბევრს არა აქვს, აი იყოს აი ეს. მგონი ეს გვეცვა? გონი გვეცვა ეს. აა, кайს ხოს მომძებნი, იმიტომ რომ ძნელია ეხა, მაინც ისეთი იპოვო, ვისაც არავის არა აქვს. მაშინ იყოს აი ეს. ძალიან ლამაზია ეს მომეწონა. დავამახსოვროთ. და მეგობრებო, აქ ხედავთ 40 ქულით იუვენტუსი არის პირველ ადგილზე 35 ქულა აქვს ნაპოლის, ასე რომ მე-13 ადგილოსთან შეგვიძლია უპრობლემოდ დავსკიპოთ, უბრალოდ უპრობლემოდ. 5 ქულა უკვე სხვაობა 3-1 მოიგო იუვენტუსმა და სხვაში ვერ შეაგდო ბურთი ფოქსმა, ну არაუშავს, მილანაც ვერ მოიგო, სამგერთ მოიგო ნაპოლი. ნაპოლი და ველოდებით მეგობრებო აუცილებლად ეხა გვაქვს ახლა ველოდები აუცილებლად ჩემპიონთა ლიგის წილის კლას, რომელიც ჯერჯერობით არ ჩანს. და მეგობრებო, რატოღაც ვიფიქრეთ, ცალკე ტიტულს მოვიდო და ეს ამბავი, ეგრე არ აღმოჩნდა, ცალკე ვნახე. ლესტერთან, რაც არ უნდა სიმბოლური იყოს, იუვენტუსი მოხვდა ლესტერთან, ჩელსი, დორტმუნდი, აიაქსი, ტოტენჰემი, მანჩესტერ სიტი, ინტერი, ლესტერი, იუვენტუსი, რა ხს ვიყავით არ და ლესტერთან. პარიზ შემენი, ატლეტიკო, ლივერპული. ბარსელონა, ო, ლივერპულს ძალიან დაერხა, მაგრამ გავიდა მაინც როგორც ხოლმე ჩემპიონთა ლიგაზე, სოსიედადი, ატლანტა, მადრიდის რეალი, ბაიერნი. აა, რა მაგარია, აი ამ ჩემპიონთა ლიგას დიდი სიამოვნებით უყურებდი. აა, ისე სოსიედას და ატლანტას გავომართა ერთმანეთს რო შეხვდნენ, მოდი ეგეც ვთქვა, ისეთი გუნდებია აქ, რო ნამდვილად გავომართლთ. მო საინტერესო მატჩი გოლდება ლესტერთან. გოლდები აუცილებლად. კი ბატონო, აი როგორ გავიდა
მაგრამ ბანახო ჯგუფებში ვინ ჩარჩა, ვინ გავიდა, აუცილებლად მოყვეთ ქვემოდან აქ, როგორც გითხარით და როგორც ველოდებოდი, ტოტენჰემი პარი სენ-ჟერმენი გავიდა, მაგრამ ველოდი პირიქით იქნებოდა პარი სენ-ჟერმენი გავიდა და პირველზე, მაგრამ ვერ გავიდა. აქ ბაიერნი, ჩელსი, არაფერი გასაკვირი. აი აქ ცოტა გასაკვირია, ვოლფსბურგი რო ვერ გავიდა, მაგრამ მაინც სოციალური ჯობია ალბათ. ატლანტა გავიდა პირველი ადგილით მადრიდის ჯგუფში. გასაკვირია. იუვენტუსი გავიდა, გასაგებია. ატლეტიკო და ლესტერი გავიდა, ესეც მაინც ასეთვის გასაგები იყო. ფენერბახჩე კაი გუნდია, მაგრამ მაინც აქაც ყველაფერი ლოგიკურადაა. დორტმუნდი, მანჩესტერ სიტი და ბარსელონა, აიაქსი, ნაპოლი გადადის ევროპა ლიგაზე. ერთ ხულარეყო ნაპოლის. საინტერესოა, ძალიან საინტერესოა, მოკლედ. მაგრამ სააკრეო პაუზები იყო და აქ ხა ხვდებით ტორინოს, რომლებიც არის მე-12 ადგილზე, ისევ სახში გვიწევს თამაში და ისევ ხუთი ქულით ვართ წინ, ასე რომ უინტერესო მატჩებს მეგობრებო, ესე ვიზამ. აა თქვა უნდა 2-0 მოიგო დანილომ გაიტანა ბურთი. მცველებმა რასაკეთებს ფოქსი, არ ვიცი, მაგრამ ეხა უკვე მივხვდა მოდი ფოქს. აი ესე მოკლედ სადარსავე ფანჯარა გახსნილი იანვარია, შემოთავაზება თქო უნდა აღარ მოგვივა, იმიტომ რომ აა თქვი გუნჩი 6-ში თვე მაინც უნდა იყო, რომ გადახვიდე შემდეგ სხვა გუნჩი. და შემოთავაზებაც მოგივიდეს, ასე რომ ჯერ არ მოგივა შემოთავაზება. და შემდეგ მატჩი გვაქვს მეგობრებო უდინეზესთან, მე 8 ადგილზე არიან, რა თქმა უნდა უკვე ამას ვითამაშებ, ფან ფოქსმა რაღაც მოუყო ბურთების გატანას, ასე რომ დავაი შევიდეთ, ვნახოთ რა გამოგვივა. აუცილებლად ჭირდება 3 ქულა. ძალიან მინდა იტალიის ჩემპიონობა არ დაგიმოლავთ ალექსანდრე ფოქსისთვის. მე მითხარით მეგობრებო FIFA 22-ში ისევ ალექსანდრე ფოქსი გავაკეთოთ ესეთი ტიპი. თუ ვინმე სხვა მოიფიქროთ უკვე, ალბათ სხვა მოიფიქრო ჯობია სხვა ქვეყნიდან, იმიტომ რაღაც ამერიკა არ გვიძახებს. მაგრამ იქსე წარმოიდგინოთ ალექსანდრე ფოქსის ისე ეს სტილი როგორი იქნება, მაგრამ თავი დაწყება ის გატეხავს. მაინც ახალი მოიფიქრო ჯობია ალბათ მე FIFA 22-ში. ნუ ეს იმები არ გვინდა, დავიწყოთ მატჩი პირდაპირ უდინეზე, მე 2 ადგილზეა, შემდეგ გამოიყურებიან, ნახოთ. ოი, დელუფო უყოლიათ, დეპაული არ შემიხედავს გუნდისთვის. პოლსენი ძალიან ცუდი ვქენი. იმიტომ მაგარი გუნდი ყავთ, მაგარი გუნდი ყავთ მართლაც. ფოქსი გარბის ფლანგზე აქ რონალდო უნდა გამიხსნას, წესით ძელი პასით უნდა რომ იწვე, მივეცით რა გააკეთა, რონალდო პასი გააკეთა ალბათ. Ну, არა უშავს. რონალდო საჯარიმოში ამოიტანოს ბურთი ჯობია, იმიტომ რომ იქ ჩაწოდებს აზრი არ აქვს. მივიღეთ, ნახოთ ფლანგზე კოშტა, ეხსნები კოშტას. ფოქსი შორიდან დარტყმა, კაი ბურთი აიღო მეკარა, კაი ბურთი აიღო, მაგრამ შეიძლება უფრო ძლიერად. შეიძლება უფრო ძლიერად ფოქს. კუთხური ნახოთ. ვითხოვ ჩაწოდებას. ეს რა მაგალი მცველი დაგვიყენეს, მაგრამ ისაა რომ მოიგო ფოქსმა. მეორე საფრთხეზე ბრძოლა, მაგრამ ცუდა წავიდა დარტყმული. აი ნახეთ, ორი მცველი ყავს ფოქს. ისე შენიათ გუნდეს ორი მცველი იყოს. პირველ დარტყმა უდინეზესი. პირდაპირ შუაში დავიდა ბურთი, მაგიტო საერთოდ არ გამოვიდა დიდად. კარგად თამაშობ შენი მეკარე. კიდე ერთხელ, მოდი ფოქს უნდა ახტე, უნდა ახტე. უერ ახტა. ძალიან ცუდი. საერთო მომენტი და გადარჩეთ ახლა ეს ჯარიმა იყო მეგონა და არ დანიშნეს. გადარჩა ძალიან ახლა ივენტუსი და მომატოს ცოტა, თორემ ესე გაგვიტანენ. კარგი პასი მოხდა კოშტამ ახლა და რონალდო მეხსნება წესით. ძალიან ცუდად გამეხსნა ბოლოს და კარგი პასი მოხდა დარტურს. დარტურს ვეხსნები ისევ. ფოქსი ხელზე ხوار მოხდა. არ მოხდა, მაგრამ ჩვენი დარტყმის შემდეგ ვისკას მოვიდა ბურთი 0-1. მარც ყველაფერი ჩვენგან ხდება რა. ყველაფერი საინტერესო. ჩვენი დარტყმის შემდეგ ვისკას მოვიდა ბურთი და ვისკამ შეაგდო. Ну, არ ვიცი. ძალიან გამომართლა ვისკას. ისე მგონი კარგი დარტყმული მიდიოდა, ძალიან კარგი დარტყმული მიდიოდა, მგონი. არა გვიმართლა ჩვენ, მაგრამ გამომართლა ვისკას, ბურთი მიუვიდა და შეაგდო. სხვა შორის ცოტა არა ლოგიკური ხო რა გავიტანე, იმიტომ რომ უდინეზე ძალიან ბევრი მომენტი ქონდა. და ძალიან ბევრჯერ არ გამომართლათ. მეორე გოლია, მესამე გოლი ჩვენიერი. დასრულდება ახლა პირველ ნახევარი 0-1. ჯერჯერობით ვიგებთ. ნახოთ, იქნებ თავი გამოიჩინოთ, ანუ ჩვენ წკითხულობთ ფოქსი ციკლოს, მაგრამ დედა არაფერი არ გამოდის. აქ ინტერ ნაპოლი ყოფილა 1-1-ია, ჩვენ გვაწყობს თუ სწორად მახსოვს ნაპოლია მეორე ადგილზე, ასე რომ ნაპოლკერა
ნაპოლია თუ ინტერი არა მას უკვე, მაგრამ აუცილებლად გვაწყობს ამათი ფრეი. ფოქსია ბურთი შეიძლება რონალდოზე პასი ცოტა დავაგვიანეთ. სამაგიეროდ მე რონალდო მისცა კარგად და არტური 2-0. 2-0 და რა თქმა უნდა ყველაფერი ისევ ჩვენით გავიდა. ისე რატო რონცა მე რონალდო ცოტა საინტერესოა. ანუ ძლიერი პასი გააკეთა, ანუ გამოკტოვა და არტურს მისცა. არტური ძალიან კარგად თამაშობს უკვე. გასაგებია ფაქტორია რონალდოსი და ჩვენიც. აქ შეხეთ რა кай პასი მივცით მაინც. თამაშგარი მეკონა ბოლომდე და არა ის შვენიერი პასი გააკეთა, შვენიერი პასი გააკეთა რონალდომ. 2-0. 2-0 უკვე სოლიდურია ოპერატესობა იუვენტუსის. დიბალას უხსნებით, ხა ცოტა იყო ძლიერი პასი იყო. შეიძლება პასი მივცეთ, მოდი მივცეთ. ნუ ხა იმედი მაქვს მეტყვით რომ რატო არ მეტყვით რომ რატო არ დაარტყიო და რატო არ გაიტანეო ენ ადამიანებმა. ასე უნდა ვიმეცა აუცილებლად, იმიტომ რომ მარტო ვიდგა და თავრე თამაშგარეში არ ვიმეცა, თორემ ისე ძალიან ძლიერი პასი მოხვდა, ძალიან ძლიერი პასი მოხვდა. ჩვენიერი გოლი გაითამაშა ბოლომდე იუვენტუსმა. უდინეზე ანიმსახურეს ნამდვილად 4-0. უბრალოდ 2-0-ზე გატყდნენ, თორემ ნამდვილად უკეთ გამოეყურებოდნენ პირველ ტაიმში, ვთქვათ. გოლი ნუმერო 10 პაულო დიბალა. პაულსენი დარტყმა 3-1. 3-1. იმსახურებდნენ ერთ გოლს აი უეჭველი. 3-1 და დარფს არ სულს, მაგრამ 3-0 საგება ჯობია. 4-0 ხო იქ არა, 3-1 ია, რატომ გას მეგონა რომ მე 4-ს გავიტანეთ. და ერთ-ერთი ბოლო შეტევა უკვე გავიდა დამატებული 2 წუთი და კიდე ერთი ასისტის შანსი გვაქვს და დავდეთ კიდე ერთი ასისტი მე რამდენია? მე 3-ია დღეს თუ მეორე 4-1. კითხვი აი 4-0 მეთქი, სამაგიეროდ აი რემზიმ გაიტანა ბენდაკურისგან განსხვავებით. ბრავო, ბრავო. ფოქს ასისტები და დოდ გამოდო მატჩი ბწკინვალედ. ნუ აქ სხვა სერვის ჰორიზონტი აქედან დარტყმა სულ ექნებოდა, ვერ გაიტანდა უბრალოდ. საგერად ძალიან კარგად შემოუგდეთ და 4-1. 4-1. თუ იქ ინტერმა და ნაპოლიმ ფრეი თამაშოს, მეგობრებო, შეუძლიათ უკვე ადგნენ და იუვენტუსს გადასცენ საჩემპიონო თასი. პირველი გოლი გასკონსოლის ამ კაცის და დასრულდება ხა მატჩი. კი ბატონო, დასრულდა. რამდენი გოლით იქნება ხა წინ იუვენტუსი? უნდა ვნახო. აღარ მახსოვს. 2 წუთი, 1-1 წუთი FIFA. ზალიან რა. მოდი ნახოთ ხა 10-დან 0-ის შეფასება. არა, 2-ის ხო შორის. საუკეთესო გახდა მატჩის ალექსანდრ ფოქსი, 2 ასისტი აუკეთებია, რატომაც 3 მეკონა. ჩვენიერი. და ნაპოლი მოიგო, ინტერს მოუგო 3-2. იქ რა მატჩი ყოფილა საერთოდ? ანუ რა ხდება, ეხლა მოდი ნახოთ. ის ხდება რომ თასზე თამაშობ სანტორიასთან. ოკეი. და მეგობრებო, არ ვიცი საერთოდ რა ხდება აქ. იუვენტუსმა გაუშვა ალექსანდრო 37 მილიონად 30 წლის ნაპოლში. აი რანაირად თან ცოლი არ ყოფნიდა გუნდს, აი სადა ლოგიკა, არ ვიცი. კიდე რა ხდება აქ ისეთი, ეს კაცი არ მოინტერესებს. აქედან იუვენტუსში გადავიდა, იუვენტუსში რაღაცა იუნიტედში, ეს არ მოინტერესებს დიდად. მოსურ მაიკი და ახალი ფეხბურთელი. რანაირად გაყიდეს ალექსანდრო? და როგორც ხედავთ მეგობრებო, კოპა იტალიაზე, ანუ იტალიის თასზე ჩაერთო უკვე იუვენტუსიც მე-16 ფინალიდან, ხო? კი ბატონო, სამდორიასთან გვაქვს მატჩი და რა მეგობრებო, ჩემი აზრით აქ მოგებულია უეჭველი, ესე მგონია მე. პირადად, იმიტომ რომ სამდორია ცოტა ხნის წინ შეხვდით და ფოქსმა შეაგდო 5-2 გოლი. შვენიერი, ნუ გასაგები იყო ეს, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ თამაშობ და უპრულოდ მოუგო იუვენტუსმა. ნახოთ ა წინ შეხვდება. ძალიან მინდა რომ თასიც მოიგოს იუვენტუსმა. ევერტონში გადავიდა პოუპი, ძალიან საინტერესოა. შემდეგ მატჩი გვაქვს მე-5 ადგილოსთან მილანთან უკვე და აუცილებლად ნახოთ რა ხდება საერთოდ ცხრილში. ხდება ის, რომ ძალიან წინ ვართ, მაინც 5 ქულით ვართ წინ. მშვენივრად ჯერჯერობით. ნაპოლი ყოფილა მეორეზე. ხო, მოკლედ ეხა გვაქვს მილანთან მატჩი მე-5 ადგილოზე არის და ძალიან მაინტერესებს თუ იყიდის ვინმეს იუვენტუსი დაცვაში მაინც, იმიტომ რომ სანდროს გაუშვეს ეხა. და ნახოთ რა ხდება დაცვაში. აი ეს აი იმდენი ფეხბურთელი ყოლია ცველი და რატო ათამაშებდნენ კოშტას, ცოტა გაუგებარია. ნუ ნახოთ ვინ ყავს იუვენტუსს. ჰერნანდესი გასაგებია, ასპილიკუეტა ცოტა გაუგებარია, ტონალი, კესიე გასაგებია, ტელო, ლეაო, ნუ ეს ნახეთ გონი შემოდგენობა. ხო ისეთი არავინ არ მოუყვანიათ. მოდი ვითამაშოთ პირდაპირ
ძაც ანახავია კუნი არფი არ არის. იმის გარდა რომ აქ განახებენ არტურს, სავარაუდოდ ეს არტურია. აი ეს სახეზე მეხუთე ძალიან ძნელი, იმიტომ რომ თითქმის არ გავს, მოდი თქვათ. მე ერთანდესი კი ბატონო ერთ-ერთია. Ну, ძალიან საინტერესო матчი გამოვა წესით. ისო წვიმიანი ამინდი იტალიაში. Зам, ვითამაშოთ წესით აქ, მეტი ისეთი არაფერი იქნება სანახავი. Тортхма, сахмато моменти იყო, დონარუმო გადაარჩინა, ხა? Милани. აქ ნახტრა პრესინგი იყო ჰერნანდესზე. და გადარჩა. Милани, უკვე მერვე წუთზე, ნახეთ ხა, რა იქნება, ჩაწოდება. დონარუმა კარგად გამოდის. ცოტა თავხედობა მგონია რონალდო როა და აქ მე რო ვითხოვ, მე ჩამიწოდო. მაგრამ რატო არ, მაგალითად არო ცადოთ. ბორც ვითხოვ. ისო მარცხენაზე მოვაჭდა და მოვიწყდა რომ მარცხენა ცოტა ცუდი გვაქვს და ეხა კონ შეტევა მილანის ნახოთ. საერთოდ მომენტი მილანი 1-1-ზე რაბურთი აიღო შესნის. ბრავო. ბრავო შესნის ყველა ვარიანტში. რაბურთი აიღო გოლი მეგონა 100%-ით. ნახოთ შეტევა. უკვე იუვენტუსის ცოტა ცუდი პასი რონალდოსი არა უშავს ფოქსმა ბოლომდე იმძლავა მოიპოვა. რონალდო ან გაიქეცია პასი. ხარ ეს არიზამს. აი ესეც ვიცოდი რომ აი ესე იქნებოდა ბოლოს. გახურდა მაჩი. კარგი პასი მივიღეთ, ფოქსი. უკან პასი, აუ არა ძალიან ძლიერი გამოგვივიდა. ვისკას ხომ ერთ ვერ დაარტყამდა უბრალოდ, აი რონალდოზე 20 ადრე შეიძლებაოდა მგონი პასი. გვიან დავინახე. ფოქსი აი პასი რონალდო დარტყმა დონარუმა რა კაი ბურთია იყო. ა კაი მეკარე ყავს ორივე გუნდს უკვე გაიტეს და მოდი აკვე. არ გამოვიდა პრესინგი, არ გამოვიდა, ცოტა დაგაკვალდა ჩავჭრდით. ცუდია. საღებათო შეტევა ეხა მილანისგან. ა უკან წამოიღო ბურთი და ასულა პერნახევარი ძალიან საინტერესო მატჩი მიდის. მოლეთმოლი ჯერჯერობით მომენტები არის. მაგრამ ძალიან ბევრი არა ჩვენ მაგალითად საერთოდ არ გქონია ესეთი მომენტი. საერთოდ მომენტი შეიძლებაოდა ეხა არ გავიდა დარტყმა. ო მაგრამ იცოს მილანი თავს ისე. ფოქსი დარტყმა, რატო ვიჩქარეთ? შეიძლებაოდა კიდე წინ წას ხოლმე მეორე დარტყმა, ანუ აღალი მოგივიდა ეხა. კაი მომენტი იყო ძალიან, შეიძლებაოდა გამოყენება. ვიჩქარეთ. რატოს მეგონა რომ და მცველი მერ ჩამიჭრიდა ბორც, მაგრამ არ შეიძლებაოდა კიდე წინ სვლა რა. რამაგარი პასი გავიდა. დონარუმა თავზე გადაუხდა. გადაუხდა. შენიერი, ერთი თონი. რამაგარი პასი გადაკეთა, ვინ იყო და ბემზი იყო თუ არ ხდები. და ეს ფოქსი. ფუ. ამა შეხედე. ხო თამაშგარი ზღვარზე. მეკარე აღარ გამოვიდა ბოლომდე დონარუმა. ოუმარჯოს. უნდა გამოსულიყო. უნდა გამოსულიყო აუცილებლად, რახან დაიწყო გამოსვლა ბოლომდე უნდა გამოსულიყო, გაჩერდა. და ეს იმას ნიშნავდა, რომ შევძელით თავზე გადავუგდეთ ბურთი დონარუმას. 1-0 მილანთან ესე გატანა გვიყვარს. გვიყვარს ალექსანდრ ფოქსი გატანა ბურთს ავტორი. მე ხომ გოლი ცოტა ჩამორჩა ხა მომარდირობას სავარაუდოდ, მაგრამ ნახოთ მაინც. თავარია გუნს მოაგებინოთ. ეს მომარდირობა უკვე მეორე ხარისხოვანია. 1-0. დაუწინაურდით 79 წუთზე. კულოსეს გვიმ კაი პასი მოგცა, ფოქსი მიიღო ბურთ, ნახოთ ხა. რონალდოს აი და გამიხსნება რომ პასი მიცე, კარგად გამიხსნა. დონარუმა რა ბურთი აიღო, ბრავო რე, ასაკეთებს ეს მეკარე. ეხა რა ბურთი აიღო რონალდოს, ნუ და შეეგდო. უნდა შეეგდო რონალდოს და აი ხთ გაგვიტანა მილანმა. არა გადავჭით. 92 წუთია დაძაბულობა. კომბინაცია საერთოს რონალდო უნდა გავიხსნათ, უნდა გავიხსნათ. არ გამოვიდა, აი ხ შეიძლება. ჩაწოდე ბიჭო. კოშთან ახლო კუთხეში დარტყმა არჩია ჩაწოდებას. ნუ ცოტა ცუდად ვეხსნებოდი ჩვენც, მაგრამ შეიძლება რომ ეს მოფიქრება, ხომ დასრულდა უკვე ალბათ მატჩი. კი ბატონო, დასრულდა 1-0.
იუვენტუსმა დაამარცხა მილანი ძალიან დაძაბულ მატჩში, თან აიშვიათია ფიფაში 1-0 მორჩეს. და ძალიან მაგარი იყო მეკარეებმა, ასე თქვია. მაგარი თამაშეს. 9-3 საუკეთესო გახდა ალექსანდრე ფოქსი მატჩში, ისეთი გოლი შეაგდო, რომ სხვანაირად არ შეიძლებოდა უბრალოდ თამაში შეხედეთ. ახლა და ყველგან გვაქებენ საერთოდ ჩვენი მწვრთნელიც ყველა საერთოდ გავარჯებინათ გუნდს თან მილანთან. კიდევ ერთი სტატია ხედავთ, მოკლედ ჩვენიერი. და მეგობრებო, უკვე ხვდებით რომას. ეს არის კოპა იტალია, მილანი ხვდება ლაციოს. აქ ინტერი გავა უეჭველი, კალიარიც გავა სავარაუდოდ, მილან ლაციო არ ვიცი. და ნუ რომა იუვენტუსი რა თქმა უნდა ვითამაშებთ. შემდეგი მატჩი რომასთან რა თქმა უნდა წამოვითამაშოთ. არ ვიცი როგორ ითამაშებს რომა, მაგითო სათამაშოა ზაჰა ყავთ. საინტერესოა მონ ამათ ვითამაშეთ მახსოვს, მაგრამ ზაჰა არ მახსოვს, შეიძლება იყიდეს. აი ხა ყველაფერი შედარებით ნორმალურად და ატროს ნახეთ როგორ მოემატა რეიტინგი. 88-იანი გახდა უკვე ვისკა, კოშტა თავის ადგილზე დგას, უკვე კაია დელიხტი, მშვენიერი ლოდი, ძალიან კაი. წავითამაშოთ იქნებ პირველ ეტაპში, გადაწყდეს ყველაფერი აქ. ნახოთ, ესე იგი, ეს არის ვისკა ხურდება თუ არტურია, იქ რონალდოა ფონად. შვენიერი. მოდავიწყოთ მოჩა, სანახავი და არაფერი არ იქნება. ჯერ თასი და რამე შორსაა. საღებათო მომენტი და რომამ გახსნა ანგარიში 0-1. მე-6 წუთზე სტრაფი გოლი გაგვიტანეს. წკემალი გაითამაშეს აქ საერთმარტოა კაცი. რონალდოს პასი რა მაგარ გადმოიტანა ბურთი, ხარ მეგონა რომ მოვიდოდა ჩვენამდე. რა უნდა თქვა რუსი, ალბათ აი ეს კარგი პასი მეც რონალდოს. მაგრამ გავითამაშეთ, არ ვიცი, რონალდოსთან ერთად ისეთი დუო ჩამოყალიბდა, რომ არ ვიცი უბრალოდ. ბრავო, ბრავო. რა გავითამაშეთ აქ, მე თვითონ დავიბენი, შეხედეთ. წკემალი გოლი. მადლობა რონალდოს ასისტისთვის. ეს ყველა დარტყა ფოქსმა, ეგეც ვთქვათ. შვენიერი. 1-1, 1-1, ნახვთობა კამბექი თუ გამოგვივა. რომასთან, რა кай ფორმა ქცე რომას. ესე იგი, არც რომას არა აქვს, რომასთან არა აქვს ლიცენზია EA-ს, რო ვიცოდეთ. აი გამგონილი ფორმებია, მაგრამ ორივეს ხო შეიძლება ძალიან ამაზია, თქვათ. 1-1. კარგი პასი მოგცა ბენტაკორმა, სმოლინგის წინა აღმდეგ, ნახოთ. როგორ აი როგორ დაარტყა ეხა ესე, არ კუთხე შემო დაარტყა. ნუ გატან შეიძლება და უკვე დუბლი და რამე. არ გამოვიდა. კარგი პასი მივეცეთ რონალდოს, არა ძლიერ ყოფილა. მე მგონა ცოტა ახლოს იყო, არ აი ხა აი მომენტი იყო, მაგრამ არ გავიდა. ფოქსი ბენტაკორი ვერ დაარტყამს ისე, როგორც საჭიროა, დარწმუნებული ვარ. რონალდოს პასი მშვენიერი, ფოქს უნდა ჩამოიღო. ბაქსახეები შეცვლა მაინც შეიძლება თუ არაფერი. მესამე გოლია ალექსანდრე ფოქსის მშვენიერი. შეიძლება კიდე ერთ საინტერესო შეტევა გამოვიდეს. თამაშგარეთ თუ არა, ოდნავ წინ წავედი მე მგონი, კი ბატონ, ოდნავ წინ წავედი, აი დავინახე რა მომენტში, არა თავით რა ბურთი შეაგდო ფოქსმა. თამაშგარეთ არ ყოფილიყო, ესე ვერ დაარტყამ და აი უეჭველი ვიცი რა. ოდნავ წავედი წინ, მიხვდით რომ მომენტში, აი აქ ზუსტად, აი აქ. კი ბატონ, ოდნავ კი არა კარგად. დასულა ესე, რომ ნახევარი 2-1. 2-1-ს ვიგებთ, მშვენიერია ნამდვილად. აქ ინტერვიუ ერიგებს რონასთან, ეს საინტერესოა ნამდვილად. ну ранен надвалдико. Цავიდა მე 2-0-ით თამაშობ, მაგრამ იქნებ მოვიგოთ. ცულება და კოლოსოსკის მაგივრად ჩვენ გავიყვანა. ხო, გადატრულ გრაფიკია და ალბათ მაგიტო. კაი, იმედია მოიგებენ ახლა. ნახოთ. 3-2 მოიგეს, 3-2 რონალდომას გაიტანა. თავის გოლი მშვენიერი. 2-2 აქ გავიდა ბოლო, აი კიდე ერთი მატჩი იქნება, მგონი თუ დამატებით. 4-3 მოიგო პენალებში ინტერმა. აა გავიდა ესე იგი.
ოკალიარი რა სულა. ლაციო გავიდა მილანის ფაგიროთ და ინტერი. ვა, ძალიან ძალიან დაძაბული ამბავია. ნეტა ვისთან მოხდებით. და მე გორო ამას დააკვირდით ძალიან ხოთ. 101 მილიონი ღერს ალექსანდრე ფოქსი, იმიტომ რომ 84 აქვს რეიტინგი. ძალიან მაგარია 101 მილიონი 50% აქვს მასიმატებული ალექსანდრე ფოქსი. მშვენიერი ამბავი. და აქ ერთი წამით ჰერნანდესზე მოიგო რა. დათანხმდა ბაიერნი რომ გადასულიყო იუვენტუსში, რაც იმას ნიშნავს, რომ 99 მილიონად იუვენტუსმა იყიდა ჰერნანდესი. ცოლი ჭირდებოდათ, მარა ასეთ ფასად არ ვიცი, 99 მილიონი. სასწაული ფასია. რა ხდება კიდევ ნახოთ მაგრამ სიახლეებში. ბაბუ გადავიდა ევერტონში, ევერტონ როგორ გაძლიერდა ნახეთ. კიდე მოდი ტრანსფერებში გადავიდეთ იმენა, იმიტომ რომ ეს მაინტერესებს ძალიან. ეს გავიგეთ, აქ საი ისეთი არაფერი. Ну, ара, ესე იგი ესაა ბაბუსი და ჰერნანდესის ტრანსფერია ყველაზე ისეთი. აქ მოდი დავსკიპოთ ეს. უკვე სერიაში ისე კარგად ვართ, რომ რავი. ფოქსმა კიდე ერთ შეაგდო. ბრავო. ინტერმა მოიგო, ლაციომაც მოიგო 5-0 თან. ბრავო. აა, სრულდება სატრანსფერო ფანჯარა და მოდი ნახოთ, ვინ როგორ გაძლიერდა. აქ ის საინტერესო არაფერი არ არის, აქ ლაფონტი იყიდა. შენიერი ფიორენტინა ხო ეს. კიდე რა ხდება? ვერონა ხა ისეთ არაფერი, ინტერი ტაფსობა ბენზემა. არა, ლაფონტი გაუშვია, ესე გამოდის, აუთ, კი ბატონო გაუშვია. პოლიტანო მოიყვანეს, ისე რა ტრანსფერია მოდი თქვათ. აქ ინტერმა მოიყვანა ტაფსობა და ბენზემა, მაშინ, მაგრამ გაუშვა ლუკაკუ პოლიტანო. საინტერესო, ნამდვილად. მილანმა მოიყვანა სტარკი, არ ვიცი ვინ არის. სანდრო გაუშვა რა, გაუშვა იუვენტუსმა და მოიყვანა ნაპოლი. ნუ ეს გახსოვს. მოდი ინტერის იუვენტუსის ფრიანის ნახოთ. მოვიდა კორონა და ჰერნანდესი. მე კორონას 153 დახარჯეს. რა ფულებს ყრის იუვენტუსი? ზაჰა ჰერნანდესი მოიყვანა. რომამ ეს ნახეთ. და მგონი სიმეტი არაფერი. კი ბატონო. ვის საუკეთესოებში ვართ დასახელებული არტურთან ერთად. ალბათ არტური გახდება, რაც ამან გოლები გაიტანა. ჩვენ და რონალდო დამსახურებით ალბათ ეგრეც იქნება. კვირი საუკეთესო ნახოთ. ფოქსი შევიდა. რა თქმა უნდა, ფოქსი მოხვდა. კარგად თამაშია ეს კვირა. კი ბატონო, ფოქსი გახდა საუკეთესო. აა, ხედავთ ამ თვეში. ეს არის იანვარი თუ არ ვცდები. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. კაი, რა შრომას გვიფასებ? ფიორენტინასთან მატჩი მეცხრე ადგილზე არიან და ალბათ ეს ამიტომში ბოლო მატჩი იქნება, იმიტომ რომ მე ლესტერთან, არა, მე ინტერთან გვაქვს, ინტერი მოხვდა სხვათა შორის თასზე. კაი, ინტერი ტორინოს ალბათ გამოტოვებთ და ლესტერი გვხდება შემდეგ ვიდეოში აუცილებლად. ეხლა მეგობრებო, მატჩი იწყება, ალბათ თქვენ ყველახეთ ეს მატჩი ევრო 2020-ის გახსნითი თურქეთი იტალიას, რომ უნდა უყურო აუცილებლად. მოდი ნახოთ რა ხდება. პოლიტანო კაი გუნდი ყავს ფიორენტინას, კაი გუნდი ყავს თან ძალიან და ბენტაკურია კაპიტანი. არ ვიცი, აი ეს თუ არ დაიფიქსა. საგდოთ ჰერნანდეს შეხედეთ, 87 რეიტინგი, დელიქტს 88 რეიტინგი, დაცვა არის იდეალური. არ ვიცი. ანდაცოს გოლი უნდა გავუტ ამას. ჩვენ რო ამაც წინააღმდეგ გვიხოთ, იუვენტუს წინააღმდეგ ძალიან გაუჭირდებოდა ფოქს კატანა, თარწმუნებული ვარ. ეს არ ვიცი ფიორენტინას ვარსკვლავია ვიღაც. იმედი მაქვს თავსა გაიგიჟებს დღეს. ეს გასაგებია თუმცა და რონალდო უკან მოდის. დებიუტი აქვს ჰერნანდეს სხვათა შორის. ეს ვთქვათ. ბაჯო, შვენიერი, ამას შეხედეთ. ალამაზი კადრებია. სხვა თუ არაფერი, მარტო ამის გამო შეიძლება კარიერას უყურო. ფიორენტინა იუვენტუსი. ნახოთ. აუ ფორმები გავს ერთმანეთს. ცოტა. არა, თამაშგარე, ჩუმად ვიყავი, მე მეგონა თამაშგარე იყო. აქ რონალდოს რა ჭირს? ახენეთ. რა პასი გაუკეთა ისევ ფოქსმა რონალდოს და კიდევ ერთი ასისტი. თავისი სივერ გააკეთა რონალდომ. როგორ არის ხო თამაშგარე ესე? ჩუმად ვიყავი მაგით და თამაშგარე მეგონა, მაგრამ ბოლოს პასს მაინც დავაჭირე. რა იცი რა ხდება თქო და кайც ხენი თურმე. ამის მერე აუცილებლად ნახოთ ასისტები და ბომბარდირები. სანახავია რონალდომ გაიტანა კიდევ ერთი გოლი და ისევ ფოქსმა. ერთმანეთს ვატანინეთ მოკლედ. მე როგორია რონალდოსი?
ოლტერტი დაწინაურდა იუვენტუსი. სახიფათო უმეტი შესნი, არ ვიცი როგორ დაცვა, ხა ძალიან ძლიერია. ყოჩა ხა მწვრთნელსა, არ ვიცი როგორცა ეგ. ჰერანდესი უნდა მოეყანათ აუცილებლად და ეხა დალაგდა ყველაფერი. კაია, კაი, კარად თამაშეთ, მოვიგეთ. ჩვენი ერი წავედით ჩატევაში. ონჩატევაზე ერთი კაცი ვართ ჩვენ მარტო. აი შევინარჩუნოთ ხორთი ჩვენ რა მიდის. ეხა პასი უნდა გავაკეთოთ. არტურეს რა იყო, ეს რა იყო. სულ თამაშა ძალიან არტურმა. საერთოდ მომენტი შეიძლება გამოვიდეს, აქ დიბალა მეხსნება, დიბალა გამოსულა, ამასობაში თქვა. 2-0. 2-0, წკნოლი ასისტი ალექსანდრე ფოქსისგან. 0-2. დიბალა კარგად გამოდის ძალიან თან. ძალიან კარგად გამოდის, დაკ პასინგ და მიეცა უეჭველი 100%-ით. ისეთი მისცა როგორც ჩავიფიქრე და ნაკრა დაარტყნეს დიბალა. იდეალურად მეორე გოლია დიბალას. ეს შესვლაზე გამოდის უკვე მეექვსე გოლია გატანილი. ბრავო. საერთოდ მომენტი გადავრჩით. თავზე უგდებ და ეხა შეზნის. ლამაზი გოლი გამოდიოდა ისე, მაგრამ ა თვითონ გადაუგდო რა გინდ. მე ალბათ შეცნი თამაში კარგად, თორე არ ანგონია ვინმეს. ხედრო და საერთოდ მომენტი დარტყმა და ადამსი, ის თუ ადამსია ბუნდესლიგაში რომ შეგვაწოხა, კი მგონია გარი. 2-1, 2-1. ნაბურთი გავიდა ხა კურგაზული. შანსი არის ანგარიში და ბონდე იქნება მატჩი. ინტრიგა შენარჩუნდა. ცრუმოძრაობა ფოქსის. კიდე ერთი. საერთოდ მომენტი დარტყმა. შოუ. ალექსანდრე ფოქსის შოუ. ამას ესე დაარქვით თუ გინდათ. 3-1. იქ რა თქვი ინტრიგა შენარჩუნდა მეთქი. წერტილი დაუსვა აგერ. რატო ხარია ესე თაგუნც არ ვიცი. წარმოგიდგენ არ მაქვს ერთი 7 თუ 8 გულით არიან წინ მეორე ადგილზე, მაგრამ არაუშავს. გაიხარონ. 3-1. ერთის რომ მოძრაობა, მოტყუებული ცველი. ისევ ცველ დაგვეწევით, მაგრამ კიდე ერთხელ მოატყუა ფოქსმა და შორო კუთხეში ასე ახლოდან უკვე მეკარე იქ კუთხეში დარტყმის ვერნერს ვერაიღებდა. ალექსანდრე ფოქსი 3-1. იმას მაინც ვერ ვერაიღებს მეგობრებო, ვიც ჩვენ კარიერას უყურებს, რომ მარტო შენ იტანო გოლსო და არატანინო არავისო. ამ მატჩის მერე აუცილებლად ნახოთ ასისტები რამდენი გავაკეთეთ. 18 გოლია ფოქსის უკვე. სხვათა შორის არ ვიცი მე იუვენტუს იტალიაში ვინ შეაჩერებს. Ну შეიძლება ინტერი, იმიტომ რომ გაძლიერდა ბენზემა ყავთ. Да, он тасის ნახევარ ფინალია თუ არ ვცდები. შემდეგი დოში ნახავთ მაგას. წესით მაგარი მატჩი უნდა გამოვიდეს ეგეც. ფოქსი გარბის ფლანგზე და შეიძლება კიდე ერთი ასისტიც ჩავიწეროთ. А ვერ დაარტყა დიბალა, ვერ დაარტყა. აი ოდნა რომ სამოსული ყობურთან დაარტყამდა 20. 3-1 და სავარაუდოდ მატჩის საუკეთესო გახდება ისევ და ისევ ალექსანდრე ფოქსი. როგორც ხან სპონსორთან და ერთნაირი სახები არ არის. ძალიან კაი. კი ბატონო 10-დან 2 შეფასებით. შენი ერი შედეგი ნამდვილად. ყველაზე მეტი რბინა გონი ხა თან ფოქსმა. კაი, არ გაინტერესებს ხომ არაქნეს. 3-1 შენი ერი შედეგი. სულთანს რაღაც არ მოწონს. ინტერი დამარცხა უდინეზესთან 0-2. საინტერესოა, საინტერესოა ნამდვილად. აგვაქებენ, დიდი გამარჯვებაო და ჩვენ მოუტანეთ ფოქსმა მოუტანა ინტერს, ინტერს ეყოდა იმენტუსს და ინტერთან გვაქვს მატჩი აგერ 31 მატჩი 26 გოლი 17 ასისტი ალექსანდრე ფოქსზე და ინტერთან გვაქვს ნახევარფინალი უკვე იტალიის თასზე ჩვენი ერია, მოდი ნახოთ ბარე ვინ სად არის და გავწევა რა თქმა უნდა ჩემ თავს. რომ ნახოთ, ეს არის კოპა იტალიაზე. ესე იგი, ბომბარდირი არის ალექსანდრე ფოქსი 3 გოლით და მენდესი აგრეთვე 3 გოლით. ოკეი, სუპერთასი არ გვინდა ჯერ. სერია ფოქსია ჯერჯერობით უკვე ის იმდენ მატჩი არ ვითამაშია და გოლების არ აუგიტანია. 18 გოლით 23 მატჩი არის პირველ ადგილზე ფოქსი, იმობილია 17 გოლით მეორე ადგილზე. ესე იგი, ბომბარდირები ვართ ჯერჯერობით. ჩემპიონთა ლიგაზე აბუბაკარია, ჰალანდი და ფოქსი ჩვენიერი. და მეგორო, არ ვიცი რა გითხრათ, ფოქსი პასებში, ანუ ასისტებშიც ლიდერია, 13 ასისტია გაკეთებული ალექსანდრე ფოქსს. ანუ ვერავინ ვერ ეტყვის, რომ მარტო ალექსანდრე ფოქსზე თამაშობო, პასებს არ იძლევა. 13 ასისტი გვაქვს გაკეთებული და რონალდოს აქვს 8 ასისტი, ანუ ერთმანეთს ვატანებთ, მე თქვი, ეგ გულისხმობს ზუსტად.
შვენიერი შედეგი მეგობრებო, შვენიერი შედეგი. აი შემდეგი მატჩი როგორ გქნება? ინტერთან ნახევარფინალში. ფუ. იტალიისთვის. მოკლედ, მეგობრებო, ესეთი სერია გამოვიდა, იმედი მაქვს მოგეწონებათ. შეაფასებთ აუცილებლად, დაწერთ კომენტარს, ყველა კომენტარს ვკითხულობ. ბევრ რამეს ვითვალისწინებ, ასე რომ დაწერთ კომენტარი, როგორ მოგეწონათ დღევანდელი მატჩი, მატჩი რა, დღევანდელი ვიდეო. და ლაიქეთ აუცილებლად, გამოიწერთ არხი, შეგახსენებთ, რაც უფრო მეტ ლაიქი აქვს ვიდეოს, მით უფრო მალე გამოდის შემდეგი სერია. აბადროებით.